ეფუძნება ლიბერალურ პრინციპებს და ითვალისწინებს შეზღუდვებს დანიშნული ავიაკომპანიების რაოდენობას. Ამასთან დანიშნულ ავიასაწარმოებს უფლება აქვთ თავად განსაზღვრონ ფრენების ტევადობა და სიხშირე საკუთარი შეხედულების სამებრ. Საჰაერო მიმოსვლის განხორციელება შესაძლებელია ქვეყნის ტერიტორიაზე არსებული ნებისმიერ პუნქტებს შორის, საიდანაც ხორციელდება ან შესაძლოა განხორციელდეს საჰაერო პირდაპირი მიმოსვლები. Მოგახსენებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნული შეთანხმება, რაც ხელშეუწყობს საქართველოსა და ომანის სასულთნოს შორის პირდაპირ საჰაერო მიმოსვლების დაწყებას. Მადლობთ, კითხვები თუ გაქვთ აღნიშნულ საკითხზე, კითხვები არ გვაქვს, თო დაზარალეთ გავატანობარია. Შემდეგი საკითხი გახლავთ საქართველოს პატენტწარმოებელთა შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის შესახებ და მისგან გამომდინარე კანონებში მომხსენებელი ბატონი ვახტანგ ვაჩიაშვილი. ბატონო ვახტანგ, გთხოვთ მოგზანდეთ. Მოგესალმებით, წარმოგიდგენთ საქართველოს პატენტწარმოებელთა შესახებ საქართველოს კანონს. Აღნიშნული კანონის მომზადება განპირობებულია საპატენტო კანონში შეტანილი ცვლილებით, რომელიც გასულ წელს მიიღო პარლამენტმა და დაევალა საქართველოს მთავრობას შესაბამის საკანონმდებლო ინიციატივის წარმოდგენა, რათა დადგინდეს პატენტწარმოებელთა საკვალიფიკაციო მოთხოვნები. Აღნიშნული კანონით რეგულირდება პატენტწარმოებლის ინსტიტუტის, მისი კვალიფიკაციის დაკავების და შესაბამისი სტანდარტები და პატენტწარმოებელთა ასოციაციის, როგორც ორგანიზაციის თვითმმართველი ერთეულის კომპეტენცია და უფლებამოსილება. პატენტწარმოებლების საჭიროება განპირობებულია საპატენტო და ინტელექტუალური საკუთრების სფეროში განხორციელებული სხვადასხვა ცვლილებით, რომელიც გასულ წელს საქართველოს პარლამენტმა მთავრობისა და საკპატენტის მონაწილეობით მიიღო და მიზნად ისახავს მათი კვალიფიკაციის დადგენა. Ამ შემთხვევაში გაზიარებულია ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნის კანონმდებლობა, რომელიც აღნიშნულ პროფესიას საკანონმდებლო დონეზე არეგულირებენ. კანონით გინდება პატენტწარმოებელთა საკვალიფიკაციო მოთხოვნები, მათი მხრიდან გამოცდის ჩაბარების საკითხი, თვითმმართველი ერთეულის პატენტწარმოებელთა ასოციაციის შექმნის და საორგანიზაციო საკითხები და ამავდროულად მათი დისციპლინური პასუხისმგებლობის აღძვრის საკითხები. ამ საკანონმდებლო აქტის რეალიზების მიღების შემთხვევაში პატენტწარმოებლების პროფესია გახდება კიდევ უფრო მიმზიდველი და ამავდროულად შექმნის შესაძლებლობას და დაინტერესებას პირების, რომ შევიდნენ შესაბამის სფეროში, იმიტომ რომ 2014 წლის შემდეგ ამ სფეროთი არავინ არ დაინტერესებულა. დაახლოებით 60-მდე პატენტწარმოებელია დღესდღეობით საკპატენტში რეგისტრირებული და აქედან აქტიური შეხება საპატენტო საქმიანობასთან და პირებს ინტელექტუალური საკუთრების უფლების რეპრეზენტაციასთან სახელმწიფო ორგანოში თუ კერძო პირებთან ურთიერთობისას მხოლოდ 31-ს ქონდა რა პრაქტიკაც არსებობს და ეს კანონი უკვე შექმნის იმის შესაძლებლობას, რომ უფრო კვალიფიციური და კომპეტენტური პირები იქნენ მოზიდული სფეროში და დაკავდნენ შესაბამისი საქმიანობით. სხვა საკანონმდებლო ცვლილებები არის ამ საკანონმდებლო პაკეტის შემადგენელი ნაწილი, ეს არის საპატენტო კანონში ცვლილება და მეწარმეთა შესახებ კანონში ცვლილება და მხოლოდ ტექნიკური ძირითად კანონთან ჰარმონიზების მიზნით მომზადებული საკანონმდებლო აქტებია. დიდი მადლობა, კითხვები, რა თქმა უნდა, კითხვები არ არის, ამოცურავად იყო წარმოდგენილი, ბატონო ვახტანგ, დიდი მადლობა, დავრძანდეთ. შემდეგი საკითხი. გახლავთ საქართველოსა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს შორის ასასხო შეთანხმების, ენგურის ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაციის პროექტი, კლიმატური პირობებისადმი გრადი გაუმჯობესება, ნომერი 2 ცვლილება, მომხსენებელი ბატონი გიორგი კაკაურძე და შემდეგი საკითხიც. საქართველოსა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს შორის სასაზღვრო შეთანხმება, ამასაც ბატონი გიორგი წარმოადგენს და გთხოვთ ორივე საკითხი წარმოადგინოთ. და მანამდე მინდა თქვა, რომ კომიტეტს ესწრებიან დღეს ულხან საბაურბელიანის უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტის სტუდენტები და მინდა რომ მივესალმოთ, კედელიღო თქვენი მოურზანება პარლამენტში და რა თქმა უნდა კომიტეტის ხტომაზე და ისურვებთ წარმატებას და მნიშვნელოვანი არის რომ ასე გაინტერესებთ კომიტეტის ხტომები როგორ მიმდინარეობს და რა თქმა უნდა წარმატებები მინდა გისურვოთ. გმადლობთ და ბატონო გიორგი გთხოვთ წარმოადგინოთ. დიდი მადლობა. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ ხელშეკრულებაში ცვლილებას, რომელიც არის 2018 წლის 5 იანვარს გაფორმებული ხელშეკრულება ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან
თავდაპირველი ხელშეკრულება ითვალისწინებდა ნეგურის ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაციისთვის 28 მილიონი ევროს გამოყოფას, რომელიც შემდგომში გაიზარდა 38 მილიონი ევრომდე. Აღნიშნული თანხა უკვე ათვისებულია და აღნიშნული თანხის ფარგლებში განხორციელდა ჰიდროელექტროსადგურის გვირაბის რეაბილიტაცია, ძირითადი მიმართულება ეს იყო, თუმცა ენგურჰესმა დააყენა კიდევ საკითხი, რომ გარდა გვირაბისა, იქ საჭირო იყო უშუალოდ კაშხლის უსაფრთხოების ნაწილში გარკვეული სარეაბილიტაციო სამუშაოები, ასევე ზედა გვირაბის, საიდანაც წყალშემკრები გვირაბის რეაბილიტაცია, ასევე ელექტროგადამცემი ხაზებისა და ტურბინების გენერატორების უსაფრთხოების კუთხით გარკვეული სამუშაოები და ამ კუთხით ჩვენ ქონდა კომუნიკაცია კვლავ ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკთან და მიღწეულია შეთანხმება გამოიყოს დამატებით 28 მილიონი ევრო ამ მიმართულებით, რომელსაც უკვე ბანკი კისრულებს ვალდებულებას დამატებით 7 მილიონი ევრო გრანტის სახით დაემატება და ჯამში 95 მილიონი ევრო იქნება მიმართული ენგურის რეაბილიტაციის პროექტისათვის. თანხა გადაეცემა შპს ენგურჰეს და ის იქნება ამის განკარგული. შემდეგ საკითხსაც შეეხება ასევე ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების. Ვინ კითხავს რო შეთხოვეთ კითხვები ხო არ აქვს წინა საკითხზე, კითხვები არ არის, დიდი ვალუა გთხოვ გადახვიდეთ შემდეგ საკითხზე. Შემდეგი საკითხია უკვე ამავე საფინანსო ინსტიტუტთან და თანხის გამოყოფა, უბრალოდ ეს უკვე შეეხება ნაგვის გადამუშავებელი საწარმოს მშენებლობას თბილისში, ნილოს ნაგავსაყრელის ტერიტორიაზე მოხდება ნაგვის გადამუშავებელი საწარმოს მშენებლობა, რაც მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ CO2 ემისია შემცირდეს და თვითონ ფართობი, რაც ნაგავსაყრელს აქვს დაკავებული, მაქსიმალურად დიდი ხნის განმავლობაში იყოს ექსპლუატაციაში. საუბარია საფინანსო ინსტიტუტიდან 22 მილიონი ევროს ესხებაზე, ხოლო დამატებით 4 მილიონი ევროს ესხის სახით გამოიყოფა წვანე კლიმატის ფონდიდან, ჯამში 26 მილიონი ევრო იქნება მიმართული საწარმოს მშენებლობაზე. საწარმოს ექნება შესაძლებლობა წლიურად 260,000 ტონა ნაგავი გადაამუშავოს, რაც საბოლოო ჯამში დაახლოებით 30-40%-ამდე შეამცირებს ნაგავსაყრელზე განთავსებული ნაგვის არსებობას. დიდი მადლობა, კითხვები ბატონო გთხოვთ. ეს შესანიშნავი პროექტია, რასაკვირველია, რომელიც წარმოადგენს ყველა მხარდასაჭერი გადასარევია მხარდასაჭერი პროექტებია. ეს დახურული ტიპი იქნება, გადამუშავება იქნება და იქნება კოგენერაციას, ენერგიას მოგცემს, ხო? ენერგიაზე არ არის გადამუშავება. უბრალოდ ენერგიას ენერგიაზე სხვა პროექტზე მუშაობთ კიდე, რომელიც გასშემკრები იქნება და გასშეკრების მიღებული გაზის გადამუშავება შეიძლება მოხდეს ენერგიად, ეს ცალკე პროექტია, თუმცა აქ მოხდება არა ენერგიის, არამედ სხვადასხვა პროდუქტების წარმოება, რომლის მერე რეალიზაცია, ანუ ენერგიაზე არ არის ეს მიმართული. გთხოვთ ბატონო თენგიზ და ბატონო გრეთაშვილი. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემა არის. ხო არ არის ვადები ცნობილი, როდის დაიწყება ან როდის დასრულდება? თქვენზე ხო არ არის დამოკიდებული? უშუალოდ სამუშაოების დიდი ალბათობით დაიწყება მომდევნო წელს, 2029 წლამდე აქვს ვადას ეს, თუმცა არ მგონია რომ 20-იანი პერიოდი სრულად დაჭირდეს, თვითონ სამუშაოები ვფიქრობ რომ მომდევნო წელს დაიწყება. დიახ, ბატონო თენგიზ. Кен проценти ახსენეთ რომ 30-40% შეამცირებს ამ ნაგვის რაოდენობას, მაგრამ ის 60%-იც საკმაოდ დიდია და გაქვთ კიდე პერსპექტივაში რაღაც გეგმები, რომ ახლა შეიძლება სრულად 100% ვერ მოიცვას, მაგრამ რომ ძირითადი ნაწილი გადაიფაროს ამ ნაგავსაყრელების, აღარ არსებობდეს ფაქტიურად ნაგავსაყრელების საჭიროება. ალბათ ამ მიმართულებაზე ჯერ ვერ მივიდოდ, ეს პირველი ეტაპია, მაგ სეპარაციის თემამ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, სეპარირებული დარჩენილი რო კონდეს ჩვენ მასიურად, ანუ 100% სეპარირება რო ხდებოდეს, გაცილებით მაღალ პროცენტზე შეიძლება ასვლა, თუმცა ეს ძალიან რთული მისაღწევია, ეს არის პირველი, როდესაც ქვეყანაში შენდება მსგავსი ტიპის საწარმო და შემდგომში შევხედოთ რა ეფექტურობა ექნება, რა შედეგებს მივიღებ და ამის შემდეგ შეიძლება დაიგეგმოს კიდე დამატებით სიმძლავრეების შექმნა. დიახ, ბატონო. მაინტერესებს უბრალოდ ინფორმაციისგან ეს თუ არის თვითმართველ ქალაქებში ან დიდ ქალაქებში მსგავსი ტიპის პროექტები გათვალისწინებული. დიდი მადლობა, ჩვენ პირერთი არის აქ, მეორე იქნება აჭარაში, აჭარაში იქნება ასევე იგივე საფინანსო ინსტიტუტის დაფინანსებით, იქაც გადამუშავებელი საწარმოების მშენებლობა არის დაგეგმილი, სხვა რეგიონებში ჯერჯერობით არ არის, იმიტომ რომ აქ გასათვალისწინებელია მოცულობაც უნდა იყოს შესაბამისად, რომ სიმძლავრე აშენო და მე შესაბამისი რაოდენობის ნარჩენი ვერ მივიტანოთ, გამოდის რომ არ ეფექტურად უნდა დავხარჯოს საკმაოდ დიდი მოცულობის თანხა, ამიტომ ჯერჯერობით თბილისისა და აჭარის ნაგავსაყრელებზე ხდება ამ მშენებლობა. მალოთ კითხვები.
კითხები აღარ არის თო დარზე ბატონო გიორგი შემდგომში საკეთ შემდეგი საკეთი ახლა 2013 წლის 18 დეკემბრის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკ შორის სასხე ხელშეკრულების ნომერი 5 ცვლილება ცვლილების წერილ შეთანხმება მომხსნებელი ქალბატონო ზია გიორგობიანი გთხოვთ ქალბატონო ზია და შემდგომის საკითხიც გახლავთ თქვენი გამოსატანი ეს არის 2015 წლის 26 ოქტომბრის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკ შორის სასახო ხელშეკრულების და 2015 წლის 26 ოქტომბრის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკ შორის სასახო ხელშეკრულების ნომერი მე5 ცვლილება წერილ შეთანხმება გთხოვთ წარმოადგინოთ ორივე საკითხი მოგესალმებით წარმოგიდგენთ შეთანხმებას ცვლილებას რომელიც გათვალისწინებული არის 2015 წლის 26 ოქტომბერს გაფორმებულ საქართველოს და აზიის განვითარების ბანკს შორის ხელშეკრულებაში და ასევე 2015 წლის 26 ოქტომბერს გაფორმებულ სასესხო შეთანხმებაში სპეციალურ ოპერაციებში, რომელიც მიმართული იყო წყლის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისათვის, როგორც მოგეხსენება, დამიმართულებით 6 სასესხო შეთანხმება იყო გაფორმებული. ამ ეტაპისათვის წარმოდგენილი არის, რომ მეოთხე პროექტით გათვალისწინებულ ქალაქ ფოთში წყალარინების სისტემის მშენებლობისათვის გვაქვს დანაკლისი ფინანსურ რესურსებთან დაკავშირებით და ის გამოუყენებელი თანხები, რომელიც გვაქვს ნომერ მესამე და ნომერ მეხუთე სასესხო შეთანხმებებში, გვინდა რომ ეს გამოუყენებელი თანხები მიმართული იყოს ფოთის წყალარინების პროექტის დასრულებისათვის და შესაბამისად მასთან დაკავშირებული სხვადასხვა ღონისძიებების დასაფინანსებლად. და მეორე ცვლილება ასევე ამ შეთანხმებით, რაც არის გათვალისწინებული, ეს გახლავთ მესტიაში წყალარინების სისტემის მშენებლობის ნაწილი, ამასთან დაკავშირებით ხდება ამ სასესხოდან ამოღება ამ ეტაპისათვის, როგორც მოგეხსენება, ვადიანი არის. ამ ეტაპზე მიმდინარეობს კონკრეტული ადგილის განსაზღვრა, სადაც შეიძლება რომ განთავსდეს ეს გამწმენდი ნაგებობა და ამის მიხედვით უკვე მოხდება გადაწყვეტილება გამწმენდი ნაგებობის მშენებლობასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. მეორე საკითხი წარმოადგენთ. შესაბამისად, აქედან გამომდინარე ხდება რეალურად ორ შეთანხმებაში ტექნიკური ცვლილებების განხორციელება, რომელიც ავსებს მესამე და მეხუთედან არსებული ნაშთების გამოყენებას ფოთისათვის. ვალოთ კითხვები. კითხვები არ გვაქვს, ხოლმე დავრწმუნდეთ. შემდეგი საკითხი გახლავთ საქართველოს საგადასახადო კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ. მე წარმოგიდგენთ ამ საკითხს. თქვენის ნებართვით წარმოადგენ ადგილიდან წარმოგიდგენთ პირველი მოსმენით განხილვისთვის საქართველოს კანონის პროექტ საქართველოს საგადასახადო კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ ცვლილებას შედის საქართველოს საგადასახადო კოდექსის 188 მუხლის პირველი ნაწილის ცხრილის მესამე გრაფაში და ცირდება აქციის განაკვეთი თამაქოს ნედლეულზე და საქართველოს საგადასახადო კოდექსის 2403-19 კოდით აღნიშნული თამაქოს ნაწარმის სახეობებს. კანონ პროექტის მიზანია ადგილობრივი წარმოების დაცვა არალეგალური სიგარეტის იმპორტის შემცირებისთვის, ეკონომიკური ბერკეტების ამოქმედება სექტორში, კონკურენტუნარიანობის ზრდა და ადგილობრივი გადამამუშავებელი ინდუსტრიის განვითარების სტიმულირება. კანონ პროექტი ამოქმედება 2025 წლის 1 იანვრიდან, ვინაიდან საქართველოს საგადასახადო კოდექსის მიხედვით საგადასახადო წელი იწყება 1 იანვრიდან. კითხვები დიახ ბატონო გთხოვთ? კითხვები არის სარგებლობს სტატუსით, რაც ახლა მაქვს ამ კომიტეტზე. რასაგვირველია, ყველანაირი ხელშეწყობა ადგილობრივ ბიზნესს, ყველანაირი, მაგრამ ერთი თხოვნა მაქვს. თუ არ ვიცი ახლა, მე ეკონომისტი არ ვარ, მაგრამ ჩემ ასე ვთქვი, მე ექიმი ვარ და ვამაყობ იმით, რომ საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც თავისი თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლის კანონით პირველი ადგილი დაიმსახურა და ოქროს მედალი. არ არსებობს სხვა ასეთი ქვეყანა, როგორიც ჩვენ ვართ. ამიტომ ეს ძალიან ძალიან საათი თემაა. ჩვენ ქონდა საუბარი ამ თემაზე, ბატონო და ხარ იქნება შესაძლებელი, რომ იმათი კი არ ჩამოვწიოთ, სხვას უძვიროთ. გესმით? ეგ როგორც ექიმი ვიამაყებ, რომ ნებისმიერ საწამლავზე ვდი ფას, ეგ ვიცი ხა ჩვენ ეს მინდა რომ ეს დაფიქსირდეს როგორც კომპიუტერის წარმომადგენლის ამ ჯანდაცვის და ამავდროულად სახე შევინარჩუნებდით იმაში, რომ ამ მავნე პროდუქტზე არ ვამცირებთ. ხო შეიძლება? გიპასუხებთ, რა თქმა უნდა. პირველ რიგში აბსოლუტურად გეთანხმებით განწყობაში და სრულისკვეთებაში და ცალსახად გიდასტურებთ იმას, რომ თამბაქოსთან ბრძოლა აუცილებელია, მნიშვნელოვანი არის და შესაბამისად ყველა ზომა არის გასატარებელი იმისთვის, რომ მაქსიმალურად შემცირდეს წევრთა რაოდენობა. მეც მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი წევრი ვიყავით და 7 წევრია ზუსტად აღარ ვეწევით და შესაბამისად
ამასთან დაკავშირებით როგორც მოხوارებელი აქეთან ხვდა შეიძლება რაღაცებს კომენტარი გავაკეთოთ, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოდით იმაზე გეტყვით, რომ იმდენად რამდენადაც საერთოდ აგრძალვა ვერ მუშაობს და ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ ფაქტობრივად თლიანად ჩდილოვანი ხდება და შეუძლებელი არის გაკონტროლება ამ სექტორის ბაქ შემთხვევაში. Sustat igivenairat, უკვე დღეს დგომარეობით არის მაქსიმალურ ზღვარზე დაბეგვრის რისკითაც ზღვარი გადის უფრო მეტად ჩრდილოვანში გადასვლასა და აქციზის ამოღებას შორის. Sustat ამიტომ კონკრეტული ამ ცვლილებასთან მიმართებით მინდა აღვნიშნო, რომ ეს ცვლილება საბოლოო ჯამში უფრო იმპორტს ჩაანაცვლებს და მიმართული არის, რომ ერთი სხვა იმპორტი ჩაანაცვლეს, რადგან რაღაცა რაოდენობა განსაზღვრული არის და შესაბამისად ადგილობრივი წარმოება ფაქტობრივად შეუძლებელი არის დღეს, რომ კონკურენტუნარიანი იყოს იმპორტთან და შესაბამისად ეს ცვლილება ეხება, რომ ჩაანაცვლოს იმპორტი, გახდეს კონკურენტუნარიანი იმპორტთან შედარებით მიმართებით და შესაბამისად ადგილობრივი წარმოება იმ რეგიონებში, სადაც ტრადიციულად არსებობდა და იყო ამის ამ კულტურის ტრადიციული წარმოება, იქ ისევ ხარ დაუჭირო და გარმოვითაროთ, რადგან არსებობს რაღაცა რაოდენობის მოხმარება მაინც საავლო ჯამში და შესაბამისად იმპორტი ჩავარცხოთ ადგილობრივი წარმოებით. ეს არის ამასთან მიმართებით დამოკიდებულება, თუმცა იმ ნაწილში, რომ უნდა მაქსიმალურად იყოს, მაქსიმალურად კაცრი უნდა იყოს მიდგომა თამბაქოს და მიმართებით, მაგრამ ბეც რა თქმა უნდა უერთდები კიდევ ერთხელ ამ სულისკვეთებას. კითხვები დიახ, ხალხო. დაზუსტების მიზნით, ანუ ეს აქციზის შემცირება ეხება მხოლოდ ადგილობრივ წარმოებას. ეს ეხება მხოლოდ ადგილობრივ წარმოებას და მაკოც ადგილობრივი წარმოება თამბაქოს და მიმართებით მოიცავს რამდენიმე სახეობას. საბოლოო ჯამში მიმართული არის იმისკენ, რომ ადგილობრივი წარმოება იყოს წახალისებული, ეს არის საბოლოო ჯამში. დაზუსტების მიზნით, რომ საზოგადოებისათვის იყოს გასაჭირო, ანუ ეს ეხება ადგილობრივი მეწარმეების წახალისების გარკვეულ ფინანსურ შეკავებას. დიახ, ზუსტად ასე არის. მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ ამ კოდში რამდენიმე სახეობა არ მინდა, რომ ვირმე გააკეთოს ამის არასწორი ინტერპრეტაცია, როგორც ხდება ხოლმე, მიმართული არის, კოდს ვერ გაყოფ და შეუძლებელია კოდის გაყოფა, ამიტომ მიზანი ამ კანონპროექტის არის ადგილობრივი წარმოების განვითარება და სტიმულირება. დიახ. ერთი ეხა დამებადა ესა. აი ზანაკარგი შევსება რითი საფუძველზე მოხდება. რაში ავსებს იმ რის დანაკარგი? აი ამ გადასახადის ამ შემცირების. წარმოების ზრდის საფუძველზე იქნება შესაძლებელი, რომ წარმოების ზრდის რაოდენობრივად წარმოების ზრდის საფუძველზე იქნება შესაძლებელი, რომ ეს დაკომპენსირდეს. დიდი მადლობა. გადავიდეთ მაშინ თქვენ ისევ ვართვით კეჯისხრის პროცედურებზე. ვინ არის მომხრე, რომ ცნობათ ვიღებთ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის და ოკუპაციის საკითხებთან დაკავშირებულ დროებით კომისიას და კომისიის ანგარიშს და კენსახრელად გადავიდეთ საქართველოს პატენტურებულთა შესახებ საქართველოს და მისგან გამომდინარე კანონპროექტებს. ვინ არის მომხრე, რომ ხარი დაუჭიროთ? დიდი მადლობა. შემდგომი საკითხი გახლავთ საქართველოს მთავრობასა და ობანის სასულთნოს მთავრობის შორის საჰაერო მიმოსვლის შესახებ. ვინ არის მომხრე, რომ ხარი დაუჭიროთ ამ კანონპროექტს? დიდი მადლობა. საქართველოსა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს შორის ასესხო შეთანხმების ნომერი 2 ცვლილების შეთანხმება, ვინ არის მომხრე, მხარი დაუჭიროთ, გმადლობთ. საქართველოსა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს შორის ასესხო შეთანხმება, აგრეთვე ვინ არის მომხრე, მხარი დაუჭიროთ, დიდი მადლობა. 2013 წლის 19 დეკემბერს საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო ხელშეკრულების ნომერი 5 ცვლილება წელშეთანხმება, ვინ არის მომხრე? გმადლობთ. მე7 საკითხი 2015 წლის 26 ოქტომბრის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო ხელშეკრულების და 2015 წლის 26 ოქტომბრის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო ხელშეკრულების ნომერი 5 ცვლილების წერილის შეთანხმება, ვინ არის მომხრე? დიდი მადლობა. და მეორე საკითხი საქართველოს საგადასახადო კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ, ვინ არის მომხრე, მხარი დაუჭიროთ? დიდი მადლობა. ამით დღის ეს იგი გათვალისწინებული საკითხები ამოცურულია და კომიტეტის ხმობა დასრულებულია. დიდი მადლობა.